აუცილებლად უნდა ჩამოვიდეს და ითანამშრომლოს მიხეილ სააკაშვილმა. იგი პასუხისმგებელია ერის წინაშე. მე ვფიქრობ, რომ მასთან სერიოზული კითხვები აქვს გაბუცებას. თუ კი ობიექტურად იმუშავებენ მასთან აუარებელი შეკითხვა ერის წინაშე და ჟვანიას წინაშე და ასე შემდეგ. რატო არ უნდა მივიდეს? თუ არ ეშინი არაფრისა უნდა მივიდეს. თუ მართალია. რა თქმა უნდა, ეტყვის სიმართლესაც აუ იქიდან ხომ არ დაიჭერენ მან და მაინც. არ უნდა მევიდეს, იმიტომ რომ დაიჭერენ და შეაჯდნენ, შეაგდნენ. ამ მთავრობას ფეხებზე ჰქიდია. სიმართლე შეიძლება სკაიპით ელაბორაციაში და მისი შვენება რა. რავასავალდებულია მის. გარწმუნდით. მე მგონი ისეთ საქმეები ხონდა ჩადერილი, მაგას რომ მე მგონი უნდა გაარკვიოს ან მართალია თუ ყوانი. მე ესე მგონი. არ უნდა მივიდეს. იმიტომ რომ საქართველოს აჭირდება ეგ პრეზიდენტი უნდა იყოს ხელშეუხებელი. მე მგონი უნდა მოვიდეს სააკაშვილი და უნდა დაკითხოს. საჭიროა რომ მოვიდეს. თუ მართალია უნდა მოვიდეს. რა ვიცი, ალბათ უნდა მივიდეს, მაგრამ უკვე თავის გადასაწყვეტია რას იზამს და როგორ მოიქცევა. ან ჩვენ ვერ მიუთითებთ მაგას. იმიტომ რომ მე მგონი დასამალიც არაფერი არ აქვს. ну да видишь сатиро мисинис и витома сатиро ровили сиева са кითხები რაღაც რაღაცა